Kartuli ოცნების წევრებმა კარტაკარის გადამოწმებული სიების შედეგები სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიას წარუდგინეს. Კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ზაქარია ქუცნაშვილის განცხადებით სიებში 350,000-მდე უზუსტობა აღმოჩენილი. მათ შორისაა გარდაცვლილი და უცხოეთში მცხოვრები პირები. ოცნების წევრები მზადარიან სახელმწიფო კომისიის წარმომადგენლებთან ერთად ადგილზე პირადად გადაამოწმონ აღმოჩენილი ხარვეზები. სახელმწიფო კომისიაში განმარტავენ, რომ სიების გადამოწმების პირველი ეტაპი დასრულებულია, თუმცა ამ მონაცემებსაც გადაამოწმებენ. Საბოლოო სიას კი ცესკოს 15 სექტემბრის ეს ამ პროცესის განმავლობაში კომისია მიჩნევა 350,000 უსწორობის მონაცემი, რომელიც ჩვენი კარდაკარის შედეგად დადგინდა, მოტანილი აქვს ელექტრონული სახით, როგორც ნაბეჭდის სახით და მზათვარ თითოეული ამ მონაცემის ისტორიის თაობაზე სახელმწიფო კომისიასთან ერთად გამოვყოთ პირები და გადავამოწოთ, თუ საჭირო გახდა ამ მონაცემების ისტორიის გადამოწმება. სამწუხაროდ ხარ შედარების საშუალება არ მოგვეცა იმის გამო, რომ სიები არ არის უბნებადაყოფილი, ამიტომაც იძულებული გავხდით მოგვეტანა ყველა უსწორობა და უკვე სახელმწიფო კომისია მისია კანონიზალით ვალდებული, რომ შეადაროს და შედარების საფუძველზე მოგვცეს დასაბუთებული კი ან დასაბუთებული არა. ჩვენ როგორც სახელმწიფო კომისია ბუნებრივია ვალდებული ვართ, რომ გადავამოწოთ ყველა მონაცემი, რაც ამ კოალიციამ წარმოადგინა, თუმცა ეს არ არის ჩვენს მიერ გადამოწმებული სიასთან შედარებული და უზუსტობები ჩვენ სიასთან. ეს არის კარდაკარის შედეგები, რაც ჩვენ უკვე განვახორციელეთ და ბუნებრივია უმეტესი ნაწილი ასახულია.